ნაძალადევში მდებარე სპორტულმა კომპლექსმა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის მაგიდის ჩოგბურთის შიდა შესარჩევ ჩემპიონატს უმასპინძლა. Ტურნირში სხვადასხვა ფაკულტეტის 60-მდე სტუდენტი მონაწილეობდა. ვაჟები 8 ჯგუფში 4-4-ად გადანაწილდნენ. გოგონები ჩემპიონატში 2 ჯგუფად იყვნენ წარმოდგენილნი. Ფინალურ ეტაპზე პირველი, მეორე და მესამე საპრიზო ადგილის გამარჯვებულები დაასახელეს, რომლებსაც მედლები და თასები გადაეცათ. მართალია კონკურენცია მაღალი იყო, მაგრამ წელსაჩერებელი გამარჯვება და დიდ მადლობას ვუხდი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის თვითმმართველობას, რადგან არის ესეთი ორგანიზებული და ესეთ კარგად მუშაობენ. სტუდენტური თვითმმართველობის ორგანიზებით გამართა ტურნირი მაგიდის ჩოგბურთში, უკვე მეორე წელია, ან ტრადიციული სახე მივა, უკვე მეორე წელია რაც ვატარებთ ამ ჩემპიონატს. გოგონებსა და ვაჟებს შორის გამარჯვებულები მიიღებენ მონაწილეობას უნივერსიტეტში და სტუდენტურ დღეებზე, მათ გადაეცათ მედლები და პრიზები. აქ მოგებული ხდება უნივერსიტეტში უნივერსიტეტში შორი ხდება მოგებულს და რა ვიცი თუ გამიმართლებს იქაც იმედია მოვიგებ.